ბავშვთა ნევროლოგიისა და ნეირორეაბილიტაციის ცენტრში საინვალიდო ეტლებზე დამხმარე საკორექციო საშუალებების წარმოების და სერვისის პრეზენტაცია გაიმართა. აღნიშნული შეთავაზება საქართველოში პირველად ინერგება და მისი უნიკალურობა უზრუნველყოფს ეტლით მოსარგებლე ბავშვების სწორად ჯდომას და ფიზიკურ განვითარებას. ინდივიდუალური მიდგომებით საქართველოში აღნიშნული სერვისის ეფექტური დანერგვისათვის სპეციალური ვიზიტით ამერიკელი საერთაშორისო ექსპერტი ჯემი ნუნუცი იმყოფება, რომელმაც პირადად მიიღო მონაწილეობა დღევანდელ პრეზენტაციაში. პრეზენტაცია პროექტის საქართველოში ეტლების წარმოების ქსელის ფარგლებში გაიმართა, რომელსაც 2009 წლიდან კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის და ბავშვთა ნევროლოგიისა და ნეირორეაბილიტაციის ცენტრი ახორციელებენ პარტნიონ ორგანიზაციებთან ერთად. ეს არის სამწლიანი პროექტი, რომლის მიზანია შეზღუდული უნარის მქონე ადამიანების ხელშეწყობა, რათა მათ წარმატებით მოახდინონ ინტეგრაცია და სოციალიზაცია საზოგადოებაში. ჩვენ ვესწრებით ეტლების წარმოების პრეზენტაციას, რომლებიც აღჭურულია დამხმარე მოწყობილობებით, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ შეზღუდული უნარის მქონე ადამიანები უკეთესად შეძლებენ გადაადგილებას. მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი, იქიდან გამომდინარე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის საზოგადოებაში ინტეგრაციისათვის საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტი წარმოადგენს დამხმარე საშუალება. ძალიან სასიხარულოა, რომ საქართველოში დღეს უკვე არსებობს ქართული წარმოების ეტლები, და რომელსაც საწარმო, რომელიც უზრუნველყოფს ამის გამოშვებას, ასეთი ტიპის ეტლების გამოშვებას საწარმოში არის დასაქმებული 50% მეტი დასაქმებული არის უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ანუ მათ მიერ ხდება ამ ეტლების წარმოება. ბავშვთა ნევროლოგიისა და ნეირორეაბილიტაციის ცენტრში განხორციელდა პროექტი, რომელიც ითვალისწინებს საინვალიდო ეტლების ადაპტირებას კონკრეტული ადამიანისათვის. საინვალიდო ეტლი, როგორც პირველადი პროდუქტი, შეიძლება თავისთავად არ აღმოჩნდეს საკმარის იმისათვის, რომ ადამიანმა ფუნქციონიროს ნორმალურად სოციალიზაციის, ინტეგრაციის თვალსაზრისით. ამიტომ მას კონკრეტული ადამიანისთვის ხშირად სჭირდება მორგება, ადაპტირება, რომელიც აუმჯობესებს ფუნქციას, საშუალებას აძლევს უკეთესი ინტეგრირების და უკეთესი ფუნქციონირებისა.